ბაგრატის ტაძარზე ახალი ჯვარი აღიმართა. ცერემონიას უამრავ მორწმუნესთან ერთად ქვეყნის პირველი პირიც დაესწრო. ტაძართან მისულ პრეზიდენტს მეუფე კალისტრატე შეხვდა და მას საჩუქრად დავით აღმაშენებლის ხატი გადასცა. მიხელ სააკაშვილმა შეკრებილ მოსახლეობას მიმართა და ბაგრატის ტაძრის აღდგენის მნიშვნელობაზე ისაუბრა. Nikolos Tseretelma, მისი მამა იოსები იყო დეკანოზი, საეკლესიო მოსამართლე და დიდხანს სახურობდა ძალიან ქუთაისში. და ჩემი დიდი ბაბუისგან ბავშვობიდან მახსოვს, რომ მათი ყველაზე დიდი ოცნება იყო ბაგრატის ტაძრის აღდგენა. თქვენ იცით, რომ ეს ტაძარი დაანგრია რუსეთის არტილერიამ, სხვა ტაძრებში მათ გადაგუღებს ჩვენი დაფარეს ჩვენი ფრესკები საღებავით, ხოლო ეს ტაძარი მათ დაანგრიეს არტილერიით. არის დრო ქვების გაბნევის, არის დრო ქვების შეგროვების, შავი ქვების შეგროვების და ჩვენ გვაქვს დრო ახლა საქართველოს აღშენებლობის. ჩვენ ყველაფერი უნდა აღვადგინოთ, ყველაფერი უნდა ავაშენოთ და ეს არ არის რომელიმე პოლიტიკური პარტიის კუთვნილება. იყვნენ მიარტამიწკი ამ თემის პოლიტიკოსები, ვიღაც პოლიტიკოსები, რომელიც ახოთ არ უნდა აღდგეს და ყველაფერი თუ კი რამე შენდება აღიზიანებთ. ხალხო, რა გაგიზიანებთ? ჯამი გამოწვის პრეზიდენტებსაც, თავრობებსაც, ყველასაც. მაგრამ ეს ხო დაგრჩება? ეს ხო ეკუთვნის სრულიად საქართველოს? ეს ეკუთვნის პოლიტიკოს და არაპოლიტიკოს, მორწმუნეს და არამორწმუნესაც კი? იმიტომ რომ ეს არის სრულიად საქართველოს სიმბოლოები, ეს არის ერთიანი საქართველოს სიმბოლო ბაგრატი და ჩვენ ამ სიმბოლოს ვაღდგენთ, მაგრამ ჩვენ ასევე რა თქმა უნდა აღვადგენთ ერთიან საქართველოს. მე თვითონ თქვენის ნებართვით, თქვენი სახელით, თქვენის ხარდაჭერით და მეუფის კურთხევით მივიღო მონაწილეობა ზემოთავიდან გუმბათზე. მე მინდა ერთი რამ გითხრათ. ადიოდე მთავრობის წევრები ძველ დროში გუმბათებზე, რათა ჯვარი ჩამოერდოთ. ადიოდე რაიკომის დივნები, ცეკას დივნები, კომკავშირლები, ზოგიერთი ეხაც მოიწევს უკან, რომ ჯვრები გაენადგურებით, ეკლესიები დაენგრიათ, გუმბათები მოესპოთ. დღეს დამოუკიდებლად საქართველოში ყველა ჩვენი მოვალეობა და მათ შორის თავრობის შენება და ეს არ მხოლოდ მოვალეობაა, განსაკუთრებული პატივია თავრობის ნებისმიერი ხელმძღვანელისთვის იყოს ის, ვინც უკან დააბრუნებს ჯვარს ბაგრატის დიდებულ ტაძარზე. მიმართვის შემდეგ პრეზიდენტი გუმბათზე ავიდა და ჯვრის დამონტაჟებაში უშუალოდ მიიღო მონაწილეობა. ტაძრიდან ჩამოსულ მიხელ სააკაშვილს კი რუსი ტურისტები შეხვდნენ და მას თავიანთი შთაბეჭდილებები გაუზიარეს. Thank you.
საკურთხეთ კიდე ახალციხეში სულია და მეცხრე საუკუნის მარტო საფუძველი იყო დარჩენილი ახალი წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ეს ესა ამღებს ფოთი და ძალიან ბევრი რამ ექნება მოსაყოლი მოსკოველებისთვის. ხალხი აქ ძალიან სტუმართ მოყარეა. სიტყვები არ მყოფნის, ისე მომწონს ყველაფერი. ძალიან ლამაზი ადგილებია. საერთოდ ძალიან შეცვლილია საქართველოს სააკაშვილის მოსვლის შემდეგ. თითქოს არის ხალხი, რომელიც უკმაყოფილოა, მაგრამ მე ვთვლი, რომ ისინი ძალიან ცდებიან. პატარა ქვეყნის ფეხზე დაყენება, მით უმეტეს ისეთი ნგრევის შემდეგ, როგორიც აქ იყო ნამდვილად, დიდი საქმეა და ძალიან ძნელია. შევარდნაძის დროს აქ ყველაფერი გულის ამრები იყო. ახლა კი მოსახლეობა ნამდვილად ევროპულად ცხოვრება დაიწყო. მე მინდა ვუთხრა ეს მოსკოველებსაც. საქართველო ძალიან სტუმართ მოყარეა, დააფასონ სააკაშვილი. ასე მოკლე დროში ქვეყნის ფეხზე დაყენება რთულია და რასაც ახლა ვხედავ, მართლა გასაოცარია. აღდგენილი მუზეუმები, თეატრები, ერთი სიტყვით, მე ვუთხარი პრეზიდენტს დიდი მადლობა ლამაზი და კარგი საქართველოსთვის. პრეზიდენტმა რუსი ტურისტები ისტორიულ ახალციხეში დაპატიჟა, რომელიც სტუმრებს განახლებული სახით მასპინძლობს. რაბათი საზეიმო ცერემონიით გაიხსნა.